დღეს დიდი აჟიოტაჟი და მოგვიანებით კი უკვე ინსინუაციები მოყვა სააგენტო GHN-ის მიერ გაპარულ შეცდომას, რომელიც ავტომატურ რეჟიმში სამწუხაროდ მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვებაშიც მოხდა. ახალი ამბების სააგენტო GHN-ი ბოდიშ სიხტის მის მიერ მომზადებულ მასალაში 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონიკაში დაშვებული შეცდომის გამო. საუბარია ტექსტში გამოყენებულ სიტყვაზე ლეგალურად, რომელიც უნდა იყოს ჩასმული ბრჭყალებში. ამ დროისთვის შეცდომა გასწორებულია, ვაღიარებთ, რომ მექანიკურმა შეცდომამ აზრის მნიშვნელობა შეცვალა რისთვისაც ბოდიშ სიხტით. განსაკუთრებულ ბოდიშ სიხტით ჩვენს კოლეგებს შექმნილი უხერხულობისთვის. იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი მკითხველი გაგებით მოეკიდება ჩვენს მიერ უნებლიე დაშვებულ და არა მიზან მიმართულ შეცდომას, ნათქვამია სააგენტო GHN-ის განცხადებაში. მანამდე განცხადება გააკეთა ტელეკომპანია მეცხრე არხმად, სადაც ბოდიში მოიხადა 12 საათზე გასული უზუსტობის გამო და იმის გამო, რომ სააგენტოს მიერ მომზადებული მასალა გადაუმოწმებლად პირდაპირ ეთერში მოხვდა. სამსახური ბოდიშ სიხტის 12 საათიან გამოშვებაში გასული უზუსტობის გამო საუბარია სააგენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ.